რომ მთლიანად დაეთმობა პრაქტიკას, გავაკეთებთ ლაბს და გავაკეთებთ ესეთი მარტივი მაგალითი. გვექნება ერთი როუტერი, ეს ვიცით, გვექნება ერთი როუტერი, გვექნება ერთი სვიჩი, ორი კომპიუტერი და ერთიც სერვერი. წარმოვიდგინოთ, რომ ეს სერვერი იქნება ინტერნეტი. ეს იქნება ჩვენი Cisco-ს როუტერი და ოფისში ვთქვათ გვაქვს ესეთი ორი კომპიუტერი. პირველ რიგში დავიწყოთ იმით, რომ როუტერს აქვს ესეთი მოდულები, რომელიც თავიდან ცარიელია. ჩვენ შეგვიძლია მასში ჩავსვათ Fast Ethernet მოდული. ნუ ამ შემთხვევაში ჩვენ ჩავსვამთ რამ ჯერ უნდა გამოვხვთოთ ეს როუტერი კვებიდან, თვითონ ჩავსვათ რამდენიც გვინდა. ნუ ამ შემთხვევაში ორი ცალი საკმარისი იქნება. თუმცა რამდენიც შეგვიძლია, ბევრი შეგვიძლია ჩავსვა. ისე გაითვალისწინეთ, რომ რეალურ ცხოვრებაში ეს მოდულები საკმაოდ ძვირი ღირს, ამიტომ მათი გამოყენება უნდა მოხდეს რაციონალურად. მოდულების ჩასმის შემდეგ როუტერს ისევ ვრთავთ და გადავდივართ CLI-ში. Command line-ში. თუმცა ჯერ სანამ კონფიგურაციას დავიწყებთ, აუცილებლად უნდა შევაერთოთ კაბელებით ეს მოწყობილობები. ჩვენ გვახსოვს, რომ სხვადასხვა, ანუ L2 და L3 მოწყობილობებს ერთმანეთთან ჩვენ ვაერთებთ straight through კაბელით, ანუ ვაღებთ ამ კაბელს. Fast Ethernet 00-დან ვაერთებთ switch-ის Fast Ethernet 0-ში. ნუ პრინციპში არსებითი მნიშვნელობა არ აქვს რომელ პორტში, მაგრამ ჯობია პირველივე პორტები ავიღოთ ხოლმე. ასევე straight through-ს ავიღებთ და fan alert-ს მივაერთებთ ამ სერვერის fan all-ზე. პრინციპში სხვა პორტი ამ სერვერს არც აქვს. ესე გავასწოროთ, რომ ამაზად იყოს. და ასევე შეგიძლიათ აიღოთ ეს ავტომატური ნიშანი, რომელიც თვითონ შეარჩევს საჭირო კაბელს და შეერთებს თქვენს მოწყობილობებს. შესაბამისად, ესე მარტივად ჩავთავთ. კიდე აუცილებლად ჩემი თხოვნა იქნება, რომ სანამ ლაბის გაკეთებას დავიწყებთ, აუცილებლად გამოვიყენოთ აი ეს, ანუ რაც ქვია, რა ვიცი, ანუ წარწერი აუცილებლად მივაწეროთ IP მისამართები იმ პორტებზე, რომლებსაც დავაკონფიგებთ. მაგალითად, სერვერის მისამართი ამ შემთხვევაში ავიღოთ რამე ისეთი გარე თეთრი IP 215 იყო 215 4-ჯერ. ეს იქნება /24/24 გახსოვთ, რომ ან პირდაპირ აგერ მივაწერ მასკას 24, ანუ 255255500. ეს იქნება ჩვენი ინტერნეტის მისამართი, ნუ სიტყვაზე. ასევე როუტერის მხარე, ეს იქნება 215255215. მე ესეთ ჩვევამაქ, რომ როუტერის მხარეს ყოველთვის ვიღებ ბოლო IP მისამართს, შესაბამისად იქნება 254. თუ თქვენ დუგნებავთ, შეიძლება არ მომბაძოთ და თქვენი სურვილის ამებ ბოლოში ერთიანი აიღოთ მაგალითად. ასევე ჩვენ შიდა ქსელი იქნება ვთქვათ 192 168 1 254, აქაც ანუ ეს ფანული 0 პორტი იქნება 1254, ფანული 1 პორტი იქნება 215. ჩვენ
კომპიუტერებს რაც შეეხება, ეს კომპიუტერი იქნება 158.1.1, ეს იქნება 158.1.2. ხო. Ну, ესეთ ძალიან მარტივით, ну, ზოგიც შეიძლება მარტივი, ზოგიც შეიძლება რთული. მაგალითით დავიწყოთ დღეს ჩვენი, ესე იგი, ჩვენი მიზანი იქნება, რომ აი ამ კომპიუტერებს, ესე იგი, PC0 და PC1 გავაპინგინოთ აი ეს ინტერნეტი. ამისთვის ჩვენ მოგვიწევს ამ სერვერის კონფიგურაცია, რაუტერის კონფიგურაცია, სუიჩს ჯერჯერობით ხელს არ ვახლებთ და კომპიუტერების კონფიგურაცია მასშტაბზე დავიწყოთ. დავიწყებთ რაუტერით. Ну, რაუტერი როგორც კი ჩავრთავთ, მაგაში არანაირი კონფიგურაცია არ არის, ამიტომ თვითონვე გვთავაზობს დიალოგის რეჟიმში კონფიგურაციას, რომელიც ძალიან სისულელეა. ამიტომ არ ვეთანხმებით მას. No. და გადავდივართ რაუტერის კონფიგურაციის მოდში. ეს ჯობია მაინც ეს გავშალოთ. ა პირველი ბლანება რაც არის, ეს არის enable. და ენტერი. ამიქი ჩვენ შევდივართ უკვე კონფიგურაციის რეჟიმში. პირველი რაც მე ჩვენ შეგვიძლია კითხვის შემდეგ გამოვიყენოთ. და აქ არის ჩამონათვალი რა ბლანებების გამოყენებაც შეგვიძლია. Ну, ამას ამის დაზებირებას გეტყვით, რომ აზრი არ აქვს, იმიტომ რომ აქ ზოგიერთი მათგანი უბრალოდ არ დაგჭირდებათ და უბრალოდ აზრი არ აქვს ამის დაზებირებას. თანდათან ამ ბლანებებს ტელნეტის ეჩამებს ჩვენ თანდათან განმავლობაში გავეცნობით. ამ შემთხვევაში დავიწყოთ config. ხო, კიდე ერთი ესეთი გამარტივებული მეთოდი, ჩვენ შეგვიძლია ბრძანება ბოლომდე არ დავწეროთ, ნუ რამოდენიმე სიმბოლოს მერე ვარტყავთ tabs. რამოდენიმე სიმბოლოს მერე და ანუ ავტომატურად იწერება ბრძანება. config terminal, config terminal. config მარტივად რო ვთქვა. შევდივართ გლობალურ კონფიგურაციის რეჟიმში. აქ პირველივე და ყველაზე მარტივი ბრძანება ჩვენს რაუტერს შეგვიძლია სახელი გადავარქვათ. Ну, ამ შემთხვევაში ჩვენს რაუტერს ვქვია უბრალოდ ესე რაუტერ. Ну, ჩვენ შეგვიძლია დავარქვათ hostname. ბრძანება არის და office. როგორც კი მივიღეთ ეს ბრძანება, რაუტერ სახელი გადაერქვა, დაერქვა office. ახლა ასევე მნიშვნელოვანი. Fast Ethernet 00-ზე უნდა დავადოთ ეს IP 192.168.1.254. აქაც მასკა დავიწყდა, ესეც აუცილებლად არის /24-იანი. ანუ იგივე მასკა რაც აქ. 255.255.255.0. იგივე მასკა არის /24. დავადოთ ეს IP ამ ინტერფეისს. ამისთვის ვწერთ inter interface fast ethernet 0.0.3. ნახეთ, config-დან გადავიდით config if-ში. ანუ შევედით ამ ინტერფეისში და აქ უნდა მივცეთ ესეთი ბრძანება IP address და ის IP, რასაც ვაპირებთ, რომ დავადოთ. ანუ 192.168.1.254. მერე პრაბელი და მასკა. აუცილებლად გაითვალისწინეთ, რომ Cisco-ს რაუტერებს, როდესაც 5-დან ამოვიღებთ, ჩავრთავთ დენში, რაუტერის ყველა პორტი აუცილებლად არის გამორთული. ეს დაიმახსოვრეთ, სუიჩების შემთხვევაში ყველა პორტი ავტომატურად ჩართულია, ანუ ხელით ჩართვა პორტებს არ ჭირდება, რაუტერის შემთხვევაში ხელით ჩართვა სჭირდება, იმიტომ რომ ყველა პორტი გამორთულია. ამიტომ ეს პორტი ჩვენ რო ჩავრთოთ, უნდა დავწეროთ no shutdown, ესეთი ბრძანება. მაგრამ ნახეთ, ლოგ მესიჯიც ამოვიდა, რომ
fast ethernet 00 change state to up. ანუ ჩაირთო. ასევე აქაც შეგვიძლია ინდიკატორი ნახეთ წვანედ აციმციმდა ამ კაბელის ინდიკატორი, ესეც ნიშნავს, რომ პორტი ჩაირთო. ახლა ამ პორტიდან უკვე შეგვიძლია გამოვიდეთ exit ბრძანებით და ისევ დავუბრუნდით რაუტერის კონფიგურაციის მოდში რეჟიმში. ახლა უკვე დავაკონფიგურებთ ზედა პორტი ფანული 1. Нам старт интерфейс fast ethernet ახლა შევხედოთ ჩვენს მიერ დაწერილ, ანუ შევხედოთ როუტერის ინტერფეისების მდგომარეობას. ამისთვის უნდა გამოვიდეთ ესეთი show ბრძანება. Show IP interface if. მეზმოთ ეს ბრძანება იქნება ამისთვის ყველაზე ხშირად გამოყენებადი ბრძანება. ესეც ცოტა გავწელოთ. ახლა რა ხდება ამ ბრძანებაში, ანუ რა წერია აქ? ჩვენი ინტერფეისები ფანული 0 და ფანული 1. ფანული 0-ზე გვაქვს ეს ეს IP, 0-ზე გვაქვს ეს IP. ისინი არის ხელით მინიჭებული, იმიტომ შეიძლება ასევე DHCP-ით მივანიჭოთ ეს მომავლის თემა, ჯერ არ გვინდა. სტატუსი არის up-ში. და აქ ბოლოს პროტოკოლი უნდა ეწეროს. ჩანს თუ აკი აგეწერია. პროტოკოლი ერთ შემთხვევაში აფშია, მეორე შემთხვევაში დაუნში. ამას უფრო დეტალურად ჩვენ შემდეგ დაგვითილებში გავივლით. ამ შემთხვევაში დაუნში იმიტომ არის პროტოკოლი, რომ აქეთ მხარე გამორთულია, ანუ სერვერის მხარე. ჩვენ ახლა სერვერსაც რო IPs დაუკონფიგურირებთ. ეს ინტერფეისიც ამოვა აფში. ამის გადავდივართ სერვერის დესკტოპზე. და სტატიკურად გავუწერთ აი ამ IP მისამართს და მასკას 215.255.215. მასკა კი ბატონო 24-იანი და gateway იქნება, ამის gateway იქნება IS, ანუ როუტერის ინტერფეისი იქნება ამ სერვერისთვის gateway. 215.255.255. მივანიჭეთ. ახლა ეს სერვერი ჩვენ ფიზიკურად უნდა ჩავრთოთ და მე მგონი ერთობა აი ამ ხილაკით. თუ ჩართული იყო პრინციპში. კი. ჩართული იყო, უბრალოდ აქ მე მგონი ჩვენ არ გვაქვს კაბელი სწორად შერჩეული, ამიტომ. ამიტომ აი ეს კაბელი უბრალოდ წავშალოთ და ავიღოთ ავტომატური. ხო. ნუ რატომღაც კროსოვერი კაბელი მოეწონა, კი ბატონო, არ არის პრობლემა. ანუ ხედავთ რა ამ შემთხვევაში უკვე ინტერფეისი ორივე აფშია. კიდე ერთხელ შევხედოთ show IP. ანუ შემოკლებით შეგვიძლია show, ანუ ძალიან რა ვწერო ბრძანებები, შეგვიძლია შემოკლებით დავწეროთ show IP. აი შეხედეთ უკვე პროტოკოლის და სტატუსით ორივე შემთხვევაში აფშია ორივე. აქ უკვე ჩვენ შეგვიძლია ამ როუტერიდან შევამოწმოთ კავშირი სერვერამდე და იგი გავპინგოთ ping 215.215.215.215. აი ეს სახელის ნიშნები ნიშნავს, რომ პინგი წავიდა, ანუ კავშირი არის. ზედა ის არის ჩვენ შეგვიძლია ბლოკდანების გამეორება, ასე კიდე ერთხელ გავპინგოთ. ანუ პინგი გადის. კავშირი გვაქვს. ახლა რაც შეეხება ქვედა მხარეს.
ქვემოთ, ნუ სუიჩს ჯერჯერობით ხელს არ ვახლებთ, ჩვეულებრივ იმუშავებს ელორ დონეზე. დავაკონფიგოთ ჩვენი კომპიუტერები. ამისთვის გადავდივართ დესკტოპზე და IP configuration-ში წერთ IP-ს. Maska თავის დავაძობ /24-იანს, კი ბატონო დავტოვოთ ისე. Და გვინდა default gateway. ამ კომპიუტერის შემთხვევაში gateway არის აი ამ რაუტერის აი ეს FA00 პორტი. Იმიტომ წერთ 192.168.254. აქვე შევამოწმოთ. Link 192.168.254. ბატონო პინგი გადის, ანუ gateway-ს პინგავთ. ახლა მეორე კომპიუტერსაც 0 IP. აი კომპიუტერის 192.168.254. Maska /4 gateway ახლა ციგივე 254. ამიტომ სკრაუდინგოთ 192.168.254. ნავთ. ხო, ახლა ორი სიტყვით გეტყვით ბარემ, ანუ gateway-ის შესახებ რა არის gateway. როდესაც ერთ ქსელში ახავყრეთ, აი ეს ორი კომპიუტერი რეალურად არის ერთ ქსელში. /24-იანია ორივე. ამიტომ ორივე არის 192, წავაწეროთ. 192.168.0. აი ამ ქსელში /24. აი ამ ქსელში არის ეს ორივე კომპიუტერი. ამიტომ ამათ რეალურად gateway არ სჭირდებათ ერთმანეთთან კავშირის დასამყარებლად. იმიტომ რომ გავიხსენოთ წინა კვეთილები, ისე შემოვხაზოთ, აი ეს ერთი მთლიანი ეს როუტერის ქვედა ნაწილი და ეს კომპიუტერები არის ერთ broadcast domain-ში. გახსოვთ ხო? ეს ერთი broadcast domain-ია და ეს არის მეორე broadcast domain-ი. ამიტომ ერთ broadcast domain-ში switch-ის საშუალებით შესაძლებელი არის კომუნიკაცია, აქ როუტერი საჭირო არ არის. ამისთვის ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ packet tracer-ის ეს სიმულაციის რეჟიმი. აი, უშუალოდ მაგალითად პინგი. პინგ 192.168.1.2, ანუ ამ PC0-დან პინგავ PC1-ს და დავაკვირდეთ, როგორ წავა პაკეტი. გადავიყვანოთ სიმულაციის რეჟიმში. დავარტყავთ ენტერს. ნახეთ, დაგენერირდა ორი პაკეტი, ერთი ARP და მეორე ICMP. ჯერ რა თქმა უნდა ARP პაკეტი წავა. ARP-ი წავა პროვადკასტზე, ნუ ჩვენ შეგვიძლია ამ პაკეტში ასევე ჩავიხედოთ. აგერ layer-ში, ანუ frame-ების დონეზე. ესე იგი მოვიდეთ. ხო, ანუ source mac-ი, ანუ source-ი წერია PC0-ის mac-ი, ხოლო destination-ი იქნება აუცილებლად broadcast-ი, ანუ UEFI-ები. ხო. ARP-ი როგორც გვახსოვს, გამოიყენება IP-ს საშუალებით MAC მისამართის დასადგენად. შესაბამისად, ჯერ ARP მისამართი გაიგზავნება broadcast-ზე და გაირკვევა PC1-ის IP მისამართი. როგორც კი IP მისამართი მოუვა ჩვენს PC0-ზე, აქ უკვე დაგენერირდება ICMP პაკეტი და ის უკვე
აღარწავა ბროადკასტზე, ის პირდაპირ წავა თავის დანიშნულებისკენ, ანუ ბისიორისკენ. ანუ იმის ახსნა მინდა, რომ როდესაც ერთ ქსელში ხდება ინფორმაციის მიმოცვა, აქ რაუტერი საჭირო არ არის, ამ შემთხვევაში ხდება მხოლოდ სუიჩის გავლით. ხოლო როდესაც ჩვენ ხო ეს მოვიდი უკვე გავთიშოთ, უკვე არ გვჭირდება, როდესაც ჩვენ დავაპირებთ უკვე ინტერნეტის, ანუ ამ შემთხვევაში 215-215-215-215-ის გაპინგვას, 215-215 ამის გაპინგვას ჩვენ როგორც კი დავაპირებთ, აქ უკვე გვჭირდება gateway, იმიტომ რომ როდესაც ეს IP შედარდება ამ კომპიუტერის თავისავე IP-ს, ანუ ამ შემთხვევაში ერთი ერთს როცა შედარდება და იგივე ქსელის IP-თან დაკავშირებას არ ვცდილობ, ჩვენ ვცდილობ სხვა ქსელის IP-თან დაკავშირებას. შესაბამისად ესეთ მსგავს პაკეტებს ყველას გაუშვებს gateway-სკენ, default gateway-სკენ. Gateway ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს 1254, შესაბამისად დავაკვირდით ასევე სიმულაციის რეჟიმში. როგორც კი enter-ს დავარტყავთ, ახეთ დაგენერირდა ICMP, რომელიც switch-ის გავლით უკვე წავა gateway-სკენ. და მე როგორ რაუტერმა იცის, როგორც უნდა მოიქცეს. მივიდა იგი ჩვენ სერვერთან, სერვერმა დაგვიბრუნა უკვე echo reply და მოვიდა ისევ ჩვენამდე. ამასობაში აგერ ერთი პინგიც წავიდა. ასევე შეგვიძლია, ნუ SSTP-ები ჯერჯერობით არ გვჭირდება, პრინციპში სიმულაციის მეთოდი რეჟიმით უკვე არ გვჭირდება და ესე პინგავთ ჩვენს gateway-ს. ასევე შეგვიძლია შევამოწმოთ და მეორე კომპიუტერიდანაც პრობლემად დავპინგოთ. ბატონო, პინგი არის. Ну, а эти საკმაოდ და ძალიან მარტივი მაგალითით დავიწყეთ. ვეცდები შემდეგ გაკვეთილები უფრო ლაბორატორიული ლაბები გავაკეთოთ. აუცილებლად მაინც ჩემს რჩევა იქნება, რომ მითითებული ციგნი მაინც წაიკითხოთ, გვერდი გამოიწეროთ, ვიდეოც მოიწონოთ და თუ რამე გაუგებარი იქნება, ან შეკითხვები ექნებათ, დაწერეთ კომენტარში, მე კი პასუხებთ. ამ ეტაპისთვის ეს არის, დაგემშვიდობებით.